ესეთი ლამაზი რუსთაველის პროსპექტი მე არ მახსოვს. არც მე გიორგი გეთანხმები. აი რაღაცა საოცრად არის გაფორმებული და ეს ჩვენი ეროვნული სიმბოლიკა, რომელზეც აი ქრონიკაში ჩვენმა საყვარელმა თათასვანიძემ რო ილაპარაკა და რო თქვა რომ განსაკუთრებულია, ეს თემა მინდა გავაგრძელოთ. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელი თათასვანიძე მინდა შემოვიპატეჟო სტუდიაში, რომელიც დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ მოგვიყვება იმ შესანიშნავი 26 მაისის შესახებ, რომელიც ყოველწლიურად ალამაზებს ჩვენს ცხოვრებას და ძალიან მადლობა რომ მოხვედი. მიუხედავად ასეთი ტემპისა, მოიცალე ჩვენთვის და ჩვენთან ხარ სტუდიაში. მითხარი რა ჯადოსნობა ჩაიდინეთ ასეთი, რომ რუსთაველის პროსპექტი გახდა ასეთი ლამაზი. არ გვახსენდება არავის ასეთი ლამაზი პროსპექტი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მართლა ძალიან გვიყვარს თქვენთან სტუმრობა, იმიტომ რომ ძირითადად კარგ თემებზე ვსაუბრობთ ხოლმე. წლევანდელი 26 მაისის თემა გახლავთ თავისუფლება და თავისუფლების სიყვარული. შესაბამისად ეს ყველაფერი როგორც მთავარ ვიდეო რგოლში, ასევე ქალაქ გაფორმებაში და ყველა სხვა შესაძლო საკომუნიკაციო ნაწილში იქნა გამოხატული და რუსთაველის გამზირი, რომელიც მართლაც ასე ლამაზად გამოიყურება, გვქონდა სურვილი რომ გაგვეკეთებინა ეს უზარმაზარი დროშის ფერებში მორთული ქუჩა, რომლისთვისაც იყო მანამდე რამდენიმე ცდელობა სხვადასხვა ფორმებით რომ გაკეთებულიყო და ყოველთვის ჭირდა ამის გაკეთება. ანუ ეს იდეა ტრიალებს დიდი ხანია. დიდი ხანი არა, ჩვენ როდესაც ვასრულებთ დამოუკიდებლობის დღეზე მუშაობას, იმდენად გვიყვარს ეს დღე, რომ მეორე დღესაც შემდეგ წელსაიდება მაგაზე ვფიქრობთ. შესაბამისად ის რომ რუსთაველი ყოფილიყო გადახურული ამ არაჩვეულებრივი გაწყობის შესაქმნელად, დავიწყეთ წინა წელს ამაზე ფიქრი და შედგა ჩვენ რა ხანი დატოვეთ რა ის ამაზე. ხო, ეს მინდა და მეკითხა, რომ ეს ალბათ არ გაქრება 27 მაისს, ხო? აა, ალბათ. ყოველ შემთხვევაში ჩვენი თქონა რომ ცოტა ხანი ნუ გააკროთ ესე. მე მაინტერესებს ზეთხედით ხო დრონის გადაღებული მასალა არაჩვეულებრივია და ქუჩაში გამბლელები, იმიტომ რომ ზექსში იქნება საერნობა ღონის. ფანტასტიკოდანაც ასეთივე ეფექტურია, ხო? ქვემოდან ასეთივე ეფექტურია და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაც იყო ამასთან დაკავშირებით, ჩვენ თვითონაც რა თქმა უნდა ბერს როდესაც ფიქრობ რაღაცაზე, ცდილობ რომ ყველაფერი გათვალო, მაგრამ მზის შემთხვევაში თუ კი ასეთი ანარეკლი ექნებოდა ასფალტზე, ეს არ ვიცოდით და პირველად როდესაც გათენდა ეს დღე და გაკიდებული ეს ყველაფერი თითქოს წყალში მიცურავ, რაღაც ესეთი ეფექტი აქვს და ძალიან დიდი სიამაყის მზე ჩვენი მოკავშირეა და მინდა გითხრა რომ 26 მაისი ყველას განსაკუთრებულად გვიყვარს, იმიტომ რომ მივეჩვიეთ ამ დღეს ასე ლამაზად და პომპეზურად აღნიშნას. რითია ეს 26 მაისი გამორჩეული? რას გამორჩევდი შენ, რომელიც უკვე მერამდენი წელია ღონისძიების კეთებაში ხარ ჩართული? მას შემდეგ ალბათ რაც გახდა ეს ღონისძიება სახალხო დღესასწაული და აღარ არის მხოლოდ სამხედრო კომპონენტი, აქტიურად გახლავთ ჩვენი გუნდი ჩართული. წელს სამხედრო კომპონენტი, რომელიც ძალიან ამაღელვებელი არის ხოლმე ყველა მოქალაქისთვის, არის განსაკუთრებული. ჩვენ შევეჭიდეთ ტექნიკურად ძალიან რთულ ამბავს, რომ პირველად დაიდება მთელ საქართველოში ერთდროულად ფიცი. ეს იმას ნიშნავს, რომ 10-ვე რეგიონში და თბილისში, ანუ 11 წერტილში და თქვენ ტელევიზიაში ისით ეს რა სირთულეც გახლავთ. ყველა საქართველოს ყველა რეგიონში ხანჯრებით დავინახოთ პარალელურ რეჟიმში ერთი და იგივე პროცესი. სათა ლოკაციებს ვერ გაგვანდობ ხოლმე, ესეთი ამაღელვებელი ადგილებია. გაგანდობთ აუცილებლად, ზოგადად ძალიან საქართველო არის მართლა მოუწურავი, ამდენი წელიწადია ვდებთ ფიც სხვადასხვა ადგილებში და ერთი და იმავე ადგილას არც ერთხელ არ ყოფილვარ. წელს 10-ვე რეგიონში შეირჩა შემდეგი პრინციპით: აღმოსავლეთ საქართველოდან რომ მოუყვეთ, კახეთში მეფე ერეკლეს სასახლის ეზოში დაიდება ფიცი. მახსოვს ეს ამბავი და მაგიტომ დავიწყე ამითი. ხერთვისის ციხეში დაიდება ფიცი, ასევე მოწამეთა, ნიკორწმინდა, არაჩვეულებრივ ჯუმათში, ხობის მონასტერში, ბათუმში, თან მეშინი არამე არ გამომრჩეს და ვითვლი. არ მოგენილი მაქვს ეს ყველაფერი? თავისუფლების მოედანი კი, რა თქმა უნდა, ალბათ იქნება სხვა დიდ ქალაქებში. გორის ციხეზე დაიდება აუცილებლად. ესე ჩვენ ველოდებით მალე, როდის დაამატებ აფხაზეთის და დროებით, სულ მალე იქნება დროებით ოკუპირებულ სამაჩაბლოს.
бодишке программа за то, что мугут хат, но эртиас Карда Калака Парме писала, ам Цулила писала, что он зален Гундадаром, Руставелис Камзирзе, Шецвили, Опили, О, из Цинецеля писала, Гансхобич, сейчас я вам сейчас тук ядре, Уцхабеби, Нецармат Генил, Руставелис Камзирзе, Тавентис, Тендабит, да, теми скаршем, если вот хватит, хватит, снобная информация, целсом. Арцерти Уцхеба Руставелис Камзирзе, Аркахловт, Армат Генилим, Холодом, Холод, Картули авиации, коммерциули авиации, Засицели, Радганалис, Реалури Твитм Принави, так Хутебат, там Пармитик Небиан, Армат Генилеби, Кушин Гаме, Укоя, Шема, Юхане, Стеритория, Зе, Газ, Твитм Принави, Хути Тема, Икнева, Руставелис Камзирзе, Холод Большови, Хуино, Радкмаунда, Рогорц, Руатес, Лен, Уцхоти, Традиции, DTC, Сетайт, Мабахуинос, Сомелия, Бикнебиан, Джазик, Неба, Диджей, Неба, Аргимоса, Суэннипели, Сивце, Неба, Ахалгазрта, Пиствис, Ори, Узар, Мазари, Сабошо, Сивце, Эрцтавар, Куит, Биле, Улис, Холо, Меорес, Санар, Эни, Сивце, Дарут, Сатамас, Саубор, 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 Традиционный стартап-маркет, и сама сормоздация метимицарме, чартулером, камопена, как и то, да им сиутся, и цбеури, кассартоби, акти оба так утопа, холорече, хеба, гала-концерт, Христина Хеварса, да и цбеба, ромелист, квени архис, берда периетерит, када и цема, режиссер Кахлоуд, пакур, пакураце, да, пикроп, а им тели трис эмоции, псромосад, дава гроуэ, птауцила, блад, нам дулат, да, гуиргуйне, псес концерт, и садат, сканцхоебули, пормеби, Армат Генили, Истранту Сахуарели, Картули, Музыка, Канцхобули, Аранжира, Бабитро, Сатат Куинскаги, Кордабат, Рагат Симгара, Ромело, Бабитро, Сханайра, Тномо, Усминат, Сатат Сханайра, Дама. Бакури, Сузгагул, Чадет, Дама, Бабшида, Дарцона, Вулео, Масадзала, Руставелис проспекта Дилидани. Филис Тертарисати, да, Велода Битукмастумрев, Таус Флебис Мойдан, Запицис Тадабис Церемонии Твитцхепти, да, Тормет и Сати, да, Нукой Руставелис Камзирзе, Олга Никнебакти, Обепит, Тахунц, Лулис и Фцеп. Сохуми, ай, чё они мего пребида цхинвалис регионе, да, насеро Сакартвелос, там уге дебулопис дрес, хвал, випатеше, вител Сакартвелос, айм ламас хвал. Ты да выкопил спель, да, гитхара, китхва гамичта, и дрес ход стахути майси, от стаек вчера, ча, леда ука, мидео, татас, китхвара, мама, волцал сра, и кнеба, тка, митро, мартла, залиян, Да, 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 да